მსოფლიო რაგბის 20 სლამდელთა ჩემპიონატის ოფიციალური პარტნიორი TBC ბანკი წარმოგიდგენთ გადაცემას რაგბი გვაერთიანებს კახა გელაშვილთან ერთად. Მოგესალმებით სვირფასო რადიო მსმენელებო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ ეთერშია ყოველკვირეული სპორტული გადაცემა რაგბი გვაერთიანებს, გადაცემა რომელიც ეძღვნება უკვე დასრულებულ პრესტიჟულ სარაგბო ფორუმს, მსოფლიოს ახალგაზრდულ ჩემპიონატს, გადაცემას წარმოგიდგენთ TBC ბანკი, ქართული რაგბის მხარდამჭერი და 20 სლამდელთა მსოფლიო ჩემპიონატის ოფიციალური პარტნიორი. Მაშასე დასრულდა საიუბილეო რიგით მეათე მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც წარმატებულად უნდა ჩაითვალოს, რა თქმა უნდა, საქართველოს ახალგაზრდული ნაკრებისთვის. გუნდმა შეინარჩუნა ადგილი ელიტაში, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ილია მაისურაძე, ახალგაზრდული ნაკრების ბოლო წლების წარმატებების მთავარი შემოქმედი და სულისჩამდგმელი. მოგესალმებით ილო, დიდი მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. სანამ საუბარს დავიწყებთ, ტრადიციული ვიქტორინა გვაქვს ჩვენ ყოველ გადაცემაში, ასე კი ხლა ჩვენ დავსვავთ ონლაინ მაღაზია Rugby.gs მიერ დაწესებული სპეციალური პრიზი, ონლაინ მაღაზია Rugby.gs ქართული რაგბის მხარდამჭერმა და განვლილი მსოფლიო ჩემპიონატის ოფიციალურმა პარტნიორმა TBC ბანკმა რაგბის გულშემატკივრებისთვის შექმნა. აქ ყველა მსურველს შესაძლებლობა ეძლევა სტანდარტული საგულშემატკივრო პროდუქციის გარდა ქართველი დიზაინერების მიერ შექმნილი ექსკლუზიური კოლექცია შეიძინოს, მათ შორის მაისურები და ბურთები, მორაგბეების ავტოგრაფები და სხვადასხვა სახის აქსესუარი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის გამარჯვებული საჩუქრად მიიღებს საგულშემატკივრო მაისურს და ასევე სტიკერებს. მე ახლა დავსვამ შეკითხვას დავსვამ, რა თქმა უნდა, რაგბის თემატიკაზე და ის, ვინც პირველი გასცემს სორპასულს, გახდება დღევანდელი ვიქტორინის გამარჯვებული. მაშასე საქართველოს ახალგაზრდულმა ნაკრებმა მსოფლიო ჩემპიონატზე პირველად შარშან 2016 წელს იასპარეზა და ასახელეს მსოფლიოს ახალგაზრდული ჩემპიონატების ისტორიაში პირველი ქართული ლელოს ავტორი, ანუ მორაგბე, რომელმაც პირველმა შეძლო ამ პრესტიჟულ ტურნირზე მეტოქის ჩათვლის მოედნის აღება. ტელეფონის ნომრები 2-92-11-88, 2-92-11-89, სატელეფონო ზარებს ტრადიციულად ჩვენი პროდიუსერები უპასუხებენ, სწორედ ისინი მოახსენებენ გამარჯვებულს თუ სადა როდის უნდა მობრძანდეს მოგებული პრიზის წასაღებად. ახლა კი ვიწყებთ გადაცემას, ვიწყებთ საუბარს. ილო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, გილოცავ პირველ ყოვლისა, რა თქმა უნდა, წარმატებულ გამოსვლას მსოფლიო ჩემპიონატზე. როგორ შეაფასებ თქვენ შედეგს, საკუთარ შრომას, საკუთარი შეგირდების შრომას, რამდენად გამართლდა თქვენი იმედები, კმაყოფილი ხართ თუ არა შედეგით და რამეზე თუ წყდებათ გული? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. იქიდან გამომდინარე, ჩვენ რა ეტაპებიც გავიარეთ და როგორც მოხდა ჩვენი მომზადება, რა მოვლენები, რა რესურსიდან მოხდა ჩვენი ამ მოთამაშეების შერჩევა და მერე დაკომპლექტება და მერე მომზადება, ანუ შედეგი შეიძლება ჩაითვალოს დამაკმაყოფილებლად. ანუ ჩვენ მიზანი რაც იყო, რომ დარჩენილიყავით შემდეგ მსოფლიოზე, მაგ მიზანს მივახციეთ. კიდე შევძელით, რომ არგენტინის 4 ერის ქვეყანა ისთვის მოგეგო მეოთხე თამაში. ანუ ჩვენ პირველი თამაში ქონდა არგენტინასთან, უფრო სასიამოვნოა ჩემთვის, რომ დავუშვათ ამდენი შრომის და ამდენი იმის შემდეგ მერე მეტამორფოზა მოხდა ბიჭებში, ყველაფერში და ეს ჩვენ ეს თამაში წამოვეგეთ და ძალიან რთული თამაში იყო, რიგით მეოთხე თამაში იყო და შემდეგ მე გული წყდება ირლანდიის თამაშზე, იმიტომ რომ შეგვეძლო რომ აქ თამაში, შეგვეძლო მაგ თამაშის მოგება, როგორც ეს ორი წელიწადი ზუსტად იგივე სცენარით ხდება. ერთი გული წავაგეთ მოუგეთ იტალიას შარშანას და სამი ქულით ისეთ დაძაბულ ბრძოლაში წავაგეთ საფრანგეთს, წელსაც იგივენაირად, უფრო მეტი თავდაჯერება და მეტი რწმენა რომ ყოფილიყო, შეიძლება ფიზიკური დაღლაც ცოტა მეტად ვიყავით უფრო დაღლილები, იმიტომ სადაც მოსამატებელი ქონდა იქ ვერ მოუმატეთ ჩვენ ტემპს და მაგაში ცოტა გული წყდება. ნუ შეიძლებოდა ამ თამაშის უნდა გავითვალისწინოთ, რომ ქვეყნები, რომლებთან ერთადაც გვიწევს მსოფლიო ჩემპიონატზე თამაში, ჩვენგან განსხვავებით თავიანთ ასაკობრივ პროგრამებში მილიონობით დოლარს ხარჯავენ. ჩვენთვის ამ ეტაპზე უპირველესი ამოცანა სწორედ აი ამ
მაღა ობობოლა ქვეყნებს როგორც უწოდებთ ამ ქვეყნების ნაკრებ გუნდებს მათთვის წინააღმდეგობის გაწევა უკვე მეორე მსოფლიო ჩემპიონატია ჩვენი გუნდი ელიტაში ათეულის წევრია 12-ეულის 12 ნაკრები ასპარეზობს მაგრამ ჩვენი გუნდი ათეულის წევრია მეათე ადგილზე გადის ახალი ვარსკვლავები იბადებიან უმჯობესდება ხარისხი ბუნებრივია რომ ჩაუღმავდეთ ილო ქართული რაგბის ზოგადად ქართულ რაგბს დღეს რომელი პოზიცია ყველაზე პრობლემატური როგორც ახალგაზრდულში თქვენ ფორმაციაში ასევე ეროვნულ ნაკრებში აი რომ რომელ პოზიციას გამოყოფთ სადაც გჭირდება უფრო მეტად გაძლიერება და წინსვლა რა არის ისეთ ჩვენ სისტემას ჩამოყალიბების იმაშია პროცესშია და ეს სისტემა რაც გადავშოთ ზელანდიაშია ინგლისშია იმაში ჩვენ საუბრობთ იმიტომ არ გვაქვს იმიტომ რაოდენობაც არ გვაქვს იმდენი რაოდენობა მოთამაშეების თან ეს აკადემიები რომელიც ახლა მიდის სელექცია აკადემიებში დაუშვათ იქ ადგილობრივი და საგრაფო იქნება თუ პროვინცია იქნება თუ რა ვიცი დეპარტამენტი იქნება მაგინა გამოდინარე ხა ის ეს აკადემიებში ხდება ამ მიჭების დაუსტატება და მე ნაკრებებში სელექცია ხდება ამ აკადემიებიდან და უფრო მარტივია ეს სისტემა ჩვენ ძალიან რთული ეტაპები გვაქვს გასავლელი ამისთვის იმიტომ რომ რა ვიცი ჩვენი აკადემიას ჩამოყალიბების პროცესშია და კარგი ძრები არის ამისთვის და კარგი დინამიკა სამომავლოდ ეს უფრო გაადვილებს აკადემიას ჩამოყალიბებას თან ერთად გაადვილებს ჩვენ სელექციას და ამიტომ ეს პროცესი ჩვენთან სუ ის არის სუ ცოცხალია ვიღაცა ვიდის ვიღაცა მოდის ვიღაცა პრობლემა იქნება ვიღაცა გამოჩდება ანუ სუ ღია კარები რა და სუ იმაშია რაც შეეხება ეხა ამ იმას კაი მაგითო აკადემია კაი ხდება როცა დაკვეთა მოხდება უბრალოდ ეს ამ პოსტების განვითარება ამ პოსტების და ამ მაგ აკადემიაში უნდა მოხდეს ამ პოსტების იქნება გამომდინარე თუ ზემოთ იმაში რა პრობლემები გვაქვს ჩვენ რომელ დარგში რომელ პოზიციაზე პრობლემები გვაქვს უნდა დაისახოს ამოცანა და მოთხოვნა უნდა წამოვიდეს ზემოდან და მე აკადემია უნდა იმუშაოს რომ ეს პოსტები განავითაროს ჩემი აზრით ეხლა 10 ნომრის პრობლემა არის და მოვა 10 ნომრის პრობლემა ეხლა 9 ნომრებით ჩვენ ეხლა კი ეხლა ბეგაძე 31 წლის ხდება ანუ ნელა უკვე იმას ასაკს უახლოვდება რომ ვეტერანის ასაკს ძალიან სასარგებლოა ის არის ოქი თავისი გამოცდილებით ბევრი კარგი გადაწყვეტილების გათავა შეუძლია თამაშზე მაგრამ უკვე ასაკი თავისი შურება ეხა ორი ძალიან კაია 9 ნომერი მოდის ერონუში არის უკვე ვასკა უკვე რომ რამდენიმე წელიწადია უკვე ნერონურის 9 ნომერი დასანდანი უბრალოდ ბევრი თამაში არ დაკი კამბრიში არადლებ ერთ თამაშს წელს იმედია რომ ბევრი უფრო მეტი სათამაშო დრო ექნება ეს გელა რომელიც ეხა მოაწერა მომპელიაში ანუ ეს გადაწყვეტილების მიმღების და ის მამხრივ ეს პოსტები რაც არის რაც ზეწოლა უნდა გაუკეთო მოწინააღმდეგეს და მოუხსნა რომელიც არის ორგანიზატორები ამ თამაშის მაგის პრობლემა უფრო 10 ნომერში ვიდრე 9 ნომერში ხა ცენტრებშიც არის შევსება გარემარბებში შეიძლება რომ იყოს 15 ნომერზე უფრო სწორედ 15 ნომერის პრობლემა მოს ხო გასაკუთრებით სოფლიო თასის შემდეგ იქნება მანამდეც იქნება ეხლა მეკოს უკვე უახლოვდება მაგასაკს და უფრო ეგ შეკინებაში ასე თუ ისე ნორმალურად ვარ ტრადიციულად მეორე ხაზშიც ეხლა კი კოტენი ქაუტაძე ახალგაზრდა და არიან რამოდენიმე ბიჭი კიდე შაშანდელიდანაც ეხა ვინ შეიძლება გამოყოდა ამ თავიდან ამოა ეს ჯავახია რომელსაც შეუძლია რომ ნელა შემოაღოს კარები ამ იმაში ამ დიდ ოჯახში დიდ ბორჯღალოსნებში ну акиდანაც კლევანდელიდანაც არიან რამოდენიმე ბიჭი რომელიც პოტენციურად მომავალი საქართველოს ნაკრების მეორე ხაზლები იქნება იგივე ლაშა ჯაიანი ხა საღინაძე შეიძლება რომ მესამე ხაზში უფრო მესამე ხაზი ითამაშოს და
Nu are un cai bicii băcina, cai bicii bămule. Mesam xarșe. Tau bine, neti ori bicii bămule. De ori bicii tăcmani soru că ucet armata bu tau bătăile bătăi toți. Ha, roeti tau, roeti asocobrevi. Mi dar roeti ori bicii bămule. De ucet zâncai. Este la ce e Dai am componente bizgarde, ertertim tavare pliusi, romelic, coalam davina het, zale bizgada nacileba, maratonului turnirii, sunt solo bisez, anu isac, principiul și vermova herha, igivi Argentina, ciuntan, cuat play-off-is match, anacigivi inglisma, acuca copil, m-am soplio campion, m-am guaxos inglisel, tecoale, tecoale, bit, smoge, bulige, gupis, bolo, șehodra, australia, stan, șemdec, nahevar, penali, samfet, africa, stan, stan, smoge, auca, zelandia, stan. Apinași sruli piasco. Titkos es turniris, turniris Mitsurus, gundi, garkveul cilat progresirev, da me magalitat talian momecona Irlandia stanac, čori nagrebi, Argentina ze saubarier aris, a Irlandia stan șesanișneva čatarebuli mači, mciri detalibze, meti kurat reborom gagoj mahrilebine, albat movigevdi tot, kojem zanet mači șemdek. Igivi Argentina soda obrundet. Čer turniris dacrebam de amaze mecina gadacemev șis mkonda saubari, tu când zanetrom accenti gake teba me odhematzi, anu play-off-is pirvel shekhvedraze, da anu is ka usihazero mesari ko saobari, ushaot mogebuli matchi shemde, gamarjebuli, gamarjebulis pozitsiidan, ro ai me amas pikrovdi, es iqo manamde natkvami, ro agatulas vaketebt me odhe shekhvedraze, da martlas gatulam absolutorat gaamartla, ai rogor hteba zalta gadanatsileba. Ჩვენთვის ყოველთვის მტკივნეული თემა იყო ეს გუნდურ ასპარეზობაში მარტო რაგში არა იგივე ფეხბურთში, კალათბურთში. Შეიძლება დავიწყოთ პირველი ორი მატჩის ყინოლეთ მაღალ დონეზე, მაგრამ დაღლას ფიზიკურ მონაცემებს უარყოფითი შედეგი მქონდა, ანუ არ იყო გუნდი, გუნდები არ იყვნენ მზად ფიზიკურად. ეხლა როგორც ნახეთ, საკმაოდ კარგად გამოიყურებოდა ნაკრები ამ კუთხით. Ჩვენ კი ძალიან მაგრად დაგვეხმარა წელს, რომ ჩვენ შაშანდელი გამოცდილება ჰქონდა ამ ტურნირის და ნუ ძალიან რთული ტურნირია, ხუთი თამაში ყოველ მეხუთე დღეს, მეოთხე დღეს, სამი მეოთხე დღეს და მეორე მეხუთე დღეს, ძალიან რთულია, იმიტომ რომ აქ ბევრი ფაქტორი ინგლისში თან თუ კიდე ცოტა ამინდიც შეგვიწყო, ანუ ამინდის ხვიდაც არ იყო ისეთი, რომ შენ დაღლი გამოფიდულიყო საქართველოში ისეთი კლიმატური პრობლემების სიცხეში, უფრო გაიფიტები და უფრო მეტ ენერგიას დახარჯა, ამიტომ მან ძალიან დიდი ყურადღება მიექცა თავიდან მომზადებას, რომ ჩვენ ეს სამთვიანი მომზადებაში ჩვენ ბიჭებისთვის დიდი რეზერვუარი გაგვეზარდა, სადაც სამწუხაროდ ჩვენ ფრანგ მოთამაშეების უქონლობამ ძალიან დაგვატყო ბოლოს, ფრანგების აი ამ იმის არ გავლამ, აი ამ სამთვიანი მომზადების ფიზ მომზადების პროცესის და მერე თამაშების დროს აღდგენას აეკნა ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორ აღდგენით ბიჭებს ძალებს, რა სამუშაოები ჩატარდებოდა, რა პროტოკოლი იყო ჩვენ ამ აღდგენის პროტოკოლი, რომელიც ჩვენმა ფიზმა ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხდეთ ჩვენ ფიზ მომზადების ძალებს და ირაკლი ჭყონიას, რომელიც ამ იმის ესეთი ეს იყო ორგანიზატორი და სულის ჩამდგმელი, რომელიც ეროვნული ნაკრების ფიზ მომზადების მწვრთნელიც არის, ირაკლი ჭყონია, და გვეხმარებოდა ჩვენ ამ იმაში, ამ პროგრამის დაწერაში. ხო, და მერე არის შენ არ შეგიძლია, რომ ვერ დაუთმობ, ეხა დაუშვათ რაღაცა პრობლემა მოდის, შენ რომ ამ პრობლემას გადააგდო და დაუშვათ შენ რომ ბიჭები გადაღალო ისევ და კიდე რომ ეგოისტურად იფიქრო ამას ანალოგამ, და მაქსიმალურად შენ დრო უნდა დავთმო ვიდეო ანალიზ, უნდა გააგებინო რაშია ეს პრობლემა, შეეცადო რომ გარემოება და ვითარება შეხნა ვარჯიში ისეთ რომ მიახლოებული იყოს ამ ვარჯიში და ისეთი გათვლით რომ ის ნაკლები ენერგია დაეხარჯოს, მაქსიმალ მინიმალური ენერგია დაეხარჯოს ამ პრობლემის აღმოსაფრულად, და მერე ბიჭების სიმაზეა დამოკიდებული როგორ გააუძღვებიან და როგორ მოერევიან თავის თავს და როგორ შეძლებენ ამ პრობლემის დაწლევას. Ну, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ახლა პირველ თამაში ჩავარდნები ქონდა, იმ მაგას ვიტყვი, რომ ჩავარდნები ქონდა რაღაც ისეთ ადგილებში ჩვენ
problemele și cunoscut. Este de a nu aș fi cunoscut, că în perioada lui Dantzoliț areal și da catabmis tertilepsi, să zicem, în Zalian Beurigua, când am ușeuarit, când am promets, meci, vime de unul, ce probleme cu gașlaze, da, gale, troar și cum problema, da, mușeu, tro, pirivole, la kișe, gocere, bine, mi-a dat, pirivole, la stoar și gocere, mere, ucan, ceamă, sulist, ce în probleme, ho, vițau, de bine, amitom, ce în magași, ver, au cu aibă, tam, tepsi, mi-a dat, tempiru, aice, o, da, merzaze, li, ho, dar și șestă, mă, mi-a dat, matidan. Mara, sam tu harot, gamut saro, matkona, gamut saro, problem, e că kidna gamut din aria, kidna ruchen realurat, arconia, tamași, seti, datul tu stamași, romulice, hlaj, stamași, tamași, indicatori, opila, ceni, ceamu, ide, ceamu, ceni, vestan, promisi, academia, romulice, gunaro, ceni, dagona, hevda, ceni, zahricio, mara, vedea, gona, havera, na, edimi, doro. Tauze gada, ola preși zilele bebe ca vetră, da. Amitom, imam proces și turnire și măguția ce n-am zis, acum s-a proc, e de act genea, da, m-am zadeba, ce n-am mizniz, mi s-a acțeva, da, ușit, mi-a utre tamașe, ce zis, da, mizneba. Rogur, s-a acum ușit, gata, am scoate tamașe, spui, smere. Nehlam, zici pe sora, duim, sunul, lebo, ce s-a reclamat, țiri s-a reclamat, Ciri Zrude, s-a nam reclama ze gavalt, mi-a mă vasruda, e tisek i-t-o da u s-a-čuen stumar, s-eronul i-da, ahalgazdul i-na krebi gundebi, ili rogor mi-di stanam șomlova, t-o-n sada Milton Hayek Shoris, bune priviari, s-ertiani samokmedo gegma, Hayek-ma ganac gada, e-rtert interviu și gjer gidev gasul celsrom, ori e-ta-čuid me e-celiu pro eksperimente bis celi i-knebao, ro s-a-čuen ševec te biti motamashe bis tu-is, Așemșele bis sacmeși în ahuas, bisat svințu, geurete schrameci, vehașez, lips magadoneze tamars. Anul celui van del țel, zvulșemat ghibrebi, erun în acrepșia, usilvati, hilaven, ramden menici, era halgaș daso. Aseve, hei, ghida, pe de romim din arețel, suprodidi dozit, vihilav, teronul și ahalgaș da motamașeps. Procentul lui Shepard de Baschi Varauda, și aici leba e cu samo ci procente gamostili de ormoci procente la halgazda morag pe bisna zavio, da, se ve moci na avdigina gamom dinar și aici leba e cu samo stati od stațeo. Escola peri ima ze ih neva damo kide buli, ganu ite arebis rajet abze vih nebito. Ilo rajet abze var tehla čuen, rajet abze zogadat kartuli ragbi, a halgazduli nakrebi v nahet, eronul nakreb sa ger sam treši tamaši jaks Argentinis nakrebi si na avdek, Atunci როგორც ხამოსტილი სპეციალისტი, ვეტერანი მორაგბე და უშუალოდ ქართულ რაგბში მჩახედული ადამიანი, ბუნებრივი ამაზე თქვენი აზრი გაქვთ, თქვენი მოსაზრება და თუ შეიძლება აი ამაზე რას გეტყვით. Ეხა მე და მილტონი ერთ 5 წელიწად ვმუშაობთ ერთად, რა და ჩვენ ეხა ერთად კომუნიკაცია არ გვიჭირს რა მე უბრალოდ ეხა მე ჩემს მე და ჩემი ჩემი მწვნელები, ანუ ჩემი დამხმარე მწვნელები, რომლებიც ახლა ჩვენ რამდენიმე წელიწადი ერთად მუშაობდა, სული ჰარმონია გვაქვს ჩვენ მაგაში ახლა ძალიან კარგად ვზდობ თავს ერთად აი მუშაობაში ამ პროცესში, თავისუფლები რო არა მაქსიმალურად ვცდილობ რომ ჩვენი საქმე გავაკეთოთ და იყოს შედეგიანი, ერთადერთი მილტონას რასაც ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ჩვენ მოთამაშეებს დაუშვათ წლის ბოლოს ჩვენ ვაკეთებთ შედეგებს, ანუ იმეებს რა ქვია მოთამაშეების პროფილების იდენტიფიკაცია ხდება, ანუ რა ვინ რა სფეროში რა დარგში არის როგორი ბიჭი, ანუ ბიჭების ანუ ხასიათიდან გამომდინარე ტექნიკიდან გამომდინარე ტაქტიკიდან გამომდინარე რა როგორ ვაცვით ამ იმას პროფილებს მე ის გადახედავს და იქიდან გამომდინარე მერე იხდება მაგ მოთამაშეების შერჩევა მაში რა ქვია ადგილობრივი ის მუშაობს ჯგუფი კვირაში სამჯერ აქვთ ვარჯიში აქ ფიზიკაზე უნარებზე ტექნიკაზე და მაქინა გამომდინარე ეგ ურთიერთობა გვაქვს ჩვენ რა მან რა შეიძლება ჩვენ ქართულ პრობლემას ჩვენი პრობლემა არის ჩვენ რა შეიძლება სტრაფი თამაში უნდა ვითამაშოთ დიდებში და პატარებში და სტრაფი თამაში გვინდა რიტმიანი თამაშები რაც შეიძლება მეტი და ნუ შეტევა ერთ-ერთი წელს ამ ორ თამაშ ბოლო ორ თამაშზე ვიტყვი რომ ძალიან კარგი დაცვა ვითამაშეთ და ნუ ბურთის მოგების ზონაში პლატფორმა ქონდა ძალიან ძლიერი რაც ქვია შერკინება
და ნუ დერეფაში მეორე თამაში თან პრობლემა შეგვიდა, მაგრამ ნუ შეკინებამ თავისი გააკეთა და ნუ ძალიან დიდი უპირატესობა მოიპოვეთ მაგეთი. დანარჩენი გვინდა ჩვენ თამაში, შეტევაში თამაში, შეტევა ერთად ყველაზე რთულია რა და ამიტომ მაგ სწრაფი რაკი გვინდა, სწრაფი გადაადგილება, სწრაფი პოზიციის აღება და შეტევა. Ехать ჩვენს ეთერში სარეკლამო პაუზის დროა, ზუსტად 3-4 წუთში დაახლოებით გადაცემა რაგბი გვერდიანებს დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. მსოფლიო რაგბის 20 ლამდელთა ჩემპიონატის ოფიციალური პარტნიორი TBC ბანკი წარმოგიდგენთ გადაცემას რაგბი გვერდიანებს კახა გელაშვილთან ერთად. მაშასე ვბრუნდებით ეთერში გადაცემა რაგბი გვაერთიანებს. ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ილია მაისურაძე, ახალგაზრდული გუნდის ბოლო წლების წარმატებების მთავარი შემოქმედი და ჩვენ სანამ საუბარს გავაგრძელებთ, მე მინდა ჩვენი ვიქტორინის გამარჯვებული წარმოგიდგინოთ და სწორი პასუხი შეკითხვაზე. შეკითხვა კი შემდეგში მდგომარეობდა, დაასახელეთ მსოფლიოს ახალგაზრდული ჩემპიონატების ისტორიაში პირველი ქართული ლელოს ავტორი, ანუ მორაგბე, რომელმაც პირველმა შეძლო ამ პრესტიჟულ სარაგბო ფორუმზე მეტოქის ჩათვლის მოედნის აღება. სწორი პასუხია ვასილ ლობჟანიძე. ლობჟანიძემ ქართული რაგბის ერთ-ერთმა იმედმა გასულ წელს ირლანდიასთან ჯგუფური ეტაპის ბოლოს შეხვედრაში შეძლო ლელოს დადება, რაც შეეხება გამარჯვებულს, იგი გახლავთ ლაშა კიკვიძე, სწორი პასუხის ავტორი. მე უკვე მოგახსენეთ, რომ სატელეფონო ზარებს ჩვენი პროდიუსერები პასუხობენ, სწორედ ისინი მოახსენებენ გამარჯვებულს თუ სადა როდის უნდა მოგბრძანდეს მოგებული პრიზის დასახებად. პრიზს რაც შეეხება, ეს არის საგულშემატკივრო მაისური წარწერით რაგბი ჩვენი თამაშია და ასევე საგულშემატკივრო სტიკერები. ახლა კი ვაგრძელებთ საუბარს საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მთავარ მწვრთნელ ილია მაისურაძესთან. ჩვენ სამწვრთნელო თემაზე ვსაუბრობდით, ილო, მე ესეთი მაინტერესებს უკვე, ძალიან ბევრი გულშემატკივარი საუბრობს, შეიძლება ცოტა არაპოპულარული თემა, მაგრამ მიდი საუბარი, რომ საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი მთავარი ნაკრების მთავარი მწვრთნელის კანდიდატად თქვენ მიგიჩნევენ, როგორც წარმატებულ ახალგაზრდა სპეციალისტს, ახალგაზრდული ნაკრების მთავარს, უახლოეს მომავალში ხა თქმა უნდა ჯერ საუბარი ამაზე გადაჭით არ არის და თქვენ ვისაუბრეთ მთავარი მწვრთნელთან, ეროვნული გუნდის მთავარ მწვრთნელ მილტონ ჰეიგთან თანამშრომლობაზე. ეს ასე ვთქვათ, თანამშრომლობა უკვე არაერთ წელს მოიცავს. მე ერთ-ერთ წინა გადაცემაში სტუმრად ყავდა გოჩა სვანიძე, რაგბის კავშირის პრეზიდენტი, მანაც საუბარში აღნიშნა ქართულ პროექტზე, ხშირად საუბრობს სამწვრთნელო ახალგაზრდული ნაკრების სამწვრთნელო შტაბის ქართველები ხართ, ქართველი სპეციალისტები. ეს მართლაც უნიკალური შემთხვევა ჩვენნაირი პატარა ქვეყნისთვის, რომ ასეთ წარმატებულ დონეზე გამოდის ნაკრები, მეორე ნაკრები ვთქვათ რანგით ხო ეროვნულის შემდეგ, და მას ქართველი სპეციალისტები უდგანან სათავეში, ავარჯიშებენ. თქვენ როგორ უყურებთ, ილო, როგორია საქართველოს ნაკრების, თუნდაც იგივე ახალგაზრდული ნაკრების უახლოესი პერსპექტივები? თქვენ როგორ აფასებთ თქვენ გაციეთ უზარმაზარის შრომა, უახლოესი გეგმები როგორც გუნდის, ისე პირადად თქვენი, თუ გაქვთ ხუჯი ამ თემაზე? აი, მე ისიც არის, მე პირველად ახლა მოგითხათ, რომ მე პირველად მესმის ეგეთ რამე, რომ ჩემ და ჩემი სამომავლო განვითარების და იმის სიმართლე გითხრა, მე ძალიან ბევრი გულშემატკივარი არის საუბროს ფორუმებზეც არის საუბარი, უბრალოდ ოფიციალურად არ წაცხადებს ამას არავინ, მაგრამ ხო და მე კი ნასაკვირველია, ხა ჩვენ ახლა რაგში რაც ჭირდება, ჩვენ ქართულ რაგში რაც შეიძლება ბევრი კვალიფიციური მწვრთნელი, ქართველი მწვრთნელი, რომელიც ბავშვები და ახალგაზრდები წამოვიდნენ იმ განვითარების გზა გამოიარონ, რა განვითარების გზადაც ჩვენ დავშვით, როგორი მოთამაშეები ჩვენ გვინდა ახლა რომ მივიღოთ. ნომერ პირველი ამოცანა არის ეგ, რომ ჩვენი ეს სისტემა, ეს სამწვრთნელო მწვრთნელების და მოთამაშეების ეს სისტემა
შეშუქნათ. რა შეიძლება ეხა დიდ ნაკრებს ეხა თვითონ ეს იმქინა გამომდინარეა როგორ რა როგორ განვითარდები და როგორ ნაბიჯებს გადავდგავთ და როგორი როგორი საქართველოს როგორი ამბიცია ექნება რა იქიდან გამომდინარე ეხა ჩვენ თუ ჩვენ თუ მე ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ ქართული პროექტი კარგია, ეხლა, მაგრამ ნუ ეხლა ჯერჯერობით ჩვენ კიდე ბევრი გვაქვს სასწავლო, ეხლა ძალიან კარგი მსვლელია ლევანი, რომელიც ეხლა ნიუტონ ჰენგის ასისტენტია და დაცვის მსვლელია, და თუნდაც როგორც მსვლელმა თავარ მსვლელმა ეხლა ლელოში ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია და 4-ჯერ გახადა ჩემპიონი ზედიზე. Amitom eha mand chuen mets aushvat Levanis kides Ladots Zura Monashvilis Lado Vilasonis qolas samnishlo ikdeba karg tsnoltan imushao shen ai iset tsnoltan romasats shen maksimalurat bevrames sheidzen da bevrames istavli eha tit realizatsia kho da magaze eha me jer ar martlas imartle gitkha ar mpikri ხო რა ეროვნულის ეროვნულში იმიტომ რომ მე ვფიქრობ ჩემთვის ჯერ ადრე ახლა მე სადაც ვარ ხა ამ პოზიციაზე და აქ უფრო მე ვფიქრობ ქართული რაგბის უფრო საჭიროა დღეს ჩემს სალკე მინდა გამოვყო პრობლემები ილუ დისციპლინაში წინაცლებთან წინაცლებში როგორც ახალგაზრდულ მსოფლიო ჩემპიონატზე ასევე ეროვნულ ნაკრებში ვიდეოდა საუბარი კულუარული დისციპლინასთან დაკავშირებით როგორ მიდის ამჟამად უდისციპლინობასთან ბრძოლა და საბოლოო ჯამში კვლავ გვაქვს თუ არა პრობლემა ამ კომპონენტში საკმაოდ სერიოზული პრობლემაა როგორც ჩვენ ქართველები ესეთ ხელს ისეთი ხო ისეთ ხელს სისხლიანი ისეთი ხალხი ვართ რა რომ თან ეხა ისეთი მომენტები დგება რა აქ როდესაც ტემპი იწევა და შეცდომების აკუმულირება ხდება მე ძალიან რთულია თავი მართვა რა და მანდ იყო ჩვენი პრობლემა რა რომ მანდ ხდება ხოლმე რომ ძალიან ბევრ ყვითელს და ბევრ აუშოთ ისეთ საქციელს ჩადიოდით რომ მე მაგრამ ზარალდებოდი ძალიან ბევრი სამუშაო გავწევთ ჩვენ ხა ამ ჩვენ ამ ბოლო ოსტლანდელების მომზადებაში ჩვენ სამსაჯო კურსები გავატარეთ მოთამაშეებს მსაჯები სამსაჯო კომიტეტის დახმარებით შუბითიძეს და დავით შუბითიძეს და ლუკა კილოსონიას დახმარებით მსაჯები რამოდენიმე ვარჯიშებზე ასისტირებას აკეთებდნენ იქ ვიდეო მასალები ვიდეო პრეზენტაციები გააკეთა და უშეთ ხლამაშუკლმა გააკეთა ამირხანაშვილიც ყავდა მოყვანელი ну бе ძალიან ბევრი დრო დაუთმეთ აი ამ ჩვენს პრობლემას რომელიც ოღონდ მე წელს ჩვენ მადლობა მოიხადეს სამსაჯო კომიტეტმა ამ ტურნირის რო ესეთი გამოსწორებული ესეთი და ამ დარგშიო თქვენ ძალიან დიდი ნახტომი გაგვიჭირთ მომოწესა თუ ჩვენ დადარჩებით იგივეს გავაგავოთ წელს თითქმის პრობლემა არ ქონია ჩვენ დისციპლინების კი, აი მე გვიულისმე ზუსტად, ესე იგი ყველაფერი კარგად მიდის. მომავალი წელი ახსენეთ, მომავალი მსოფლიო ჩემპიონატი, გაიცათ შოტლანდიაში კიდევ უფრო გამოცდილი და ასე ბრძოლის ონარიანი გუნდი გვეყოლება. ეხა მე აი ამოწერე სპეციალურად ამობეჭდე დღევანდელი ფორმაციის ნაკრების 12 მორაგბე, რომლებიც მომავალ წელსაც შეძლებენ. პრინციპში თუ სამწვნელო შტაბი გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ გამოიზახონ ნაკრებში, ესენი თამაშებენ იგივე აბჟანდაძე, აფრასიძე, ვალიშვილი, გოგიჩაშვილი, ჯაიანი, ჯალახანი. ანუ რეალურად ბირთვი შეიძლება შევინარჩუნოთ, ხო, მომავალი მსოფლიო ჩემპიონატისთვის? კი, ბირთვი ჩვენ იგივე გათვლა ქონდა წელსაც, რომ აი ყოველ წელს არის რაღაცა ჩავარდნა თაობებში რა ჩვენ ახლა ამ ვიცოდით ახლა 97 ჩემპიონატში 16-ანი უფრო კარგი თაობა იყო ანუ შედარ ვიდრე 17-ანებში ახლა მე მაგ თაობას ხალხს არ ვსვამ მაგრამ რაოდენობით უფრო ნაკლები ეს თილევა ეწყინოთ რა წეს ანუ ეს ამიტომ 98-ანები ძალიან კაი თაობა მომდის ამიტომ ჩვენ გავაკეთოთ აქცენტი ამ 98-ანებს რაც შეიძლება მეტი მოთამაშე
ავიყვანე და გავიარეთ ეს მომზადების მაგრამ ზოგი შეიძლება ვერ მოხდა ზოგი რეზერვში იყო ზოგი მე რეზერვში იყო და ზოგი დაუშვათ რეზერვს გარეთ რომელმაც გაიარეს ეს მომზადება და რომელიც აქ ეხა შემოერთებიან ის ბიჭები რომ ზოგმა შეიძლება ტრავმა მიიღო და ვერ შეძლო ამ იმის მომზადების გახო დამთავრება და დასრულება. ამიტომ ჩვენ კი გაგათვლით, მაგრამ 99-ით ძალიან პატარა რაოდენობით არის ძალიან კაი საქმეა. თედო, ნუ თედო ის არის საქმეა. Except ეს არის რა, გამონაკლისია. და ძალიან ხა ის რა არის, ჩვენ გვჭირდება რა შეიძლება მეტი ხარისხიანი თამაში. Imitor biciabi umete se hakine nahevarzamet saks aliga natamashebida eha umagaz liga shi zogi tu iritskhebu iqo audaushot tsatsatamasho dro zaan tsotota konda amitom eha aliga eha ekhats biciabi mits modi 19-ianebi da eha 2000-ianebi viqo chven kide amqvana magatats eha za aligis motamashebi ari amitom chven tu sar miwetsit daushot amat kargi tamashebi tempiani tamashebi da kharisiani tamashebi magra gaguchirdeba იდე მომავალწელს დაუშვათ დაწყება ამ ხო ჩვენ მერე უღებთ ხომ რა აღოს რა ამ იმას რა ქვია რა ამ ტურნირის დროს ხდება რაღაცების აკეთება და დავადება განსხვავება ეგრეთ წოდებულ ელიტას ანუ ბობოლებს როგორც უწოდებს და ეგრეთ წოდებულ მეორე დონის ქვეყნებს შორის საუკეთესო 7-8 გუნდი დიდებშიც და პატარებშიც გუნდებსა და თქვა დანარჩენ ქვეყნების ნაკრები გუნდებს შორის ძალთა თანაბარდობა მაინც ძალიან დიდია ხა ძნელად წარმოსადგენელია თუნდაც რუმინეთმა თუნდაც საქართველოსმა სხვა იგივე გერმანიას ესპანეთს არ ელაპარაკი რომ მოუგოს თქვა სამხრეთ აფრიკასთან თქვა ავსტრალიას ხო ეს 7-8 გუნდი ელიტის რას არის თითქმის უბსრულია შეიძლება ითქვას დანარჩენებთან აი მცირდება განსხვავება სხვაობა ამ მობოლებსა და მეორე ხარისხის მეორე დონის სარაგო ქვეყნებს შორის თუ თითქოს ერთ ადგილზე დგას აუ კიდე ბატონო ხარ როგორ არის ხვარი ეგ 7-8 გუნდი და მე კიდე ცალკე კიდე ერთი გუნდი არა კიდე ერთი გუნდია რომელიც სულ სხვა დონეზეა რომელიც ზელანდია ხა და ეს დისტანცია და ეს ის უფრო ზელანდიას და დანარჩენ შორის უფრო იზრდება ვიდრე ჩვენ დანარჩენ ვეწევით ამათ და რეალურად ზელანდია საქართველოს ხელაა თითქოს აა ლამაზი შეყანა და სხვა იმას თამაშობენ სხვა დონეზე არა მე იცით რა მინდა გაახსენოთ ერთი რამდენიმე ტრის იმაში თამაშობთ ჩვენ 2006 წელიწადი იყო და რუმინეთს ვეთამაშე ჩვენ 2007 წლის შესარჩევი ეტაპი იყო რა და წავაგე და მაგათი კაპიტანი ადგა რა და მაგათი კაპიტანი ადგა სოკოლი იყო მაგათი კაპიტანი თქვა რომ აი ხო ჩვენ ვცდილობთ რომ იტალიას დავეციოთო და თქვენო ჩვენ დაგვეციათო რა ანუ თქვენო ცისებნა ეცადოთ რომ ჩვენ დაგვეციოთო ხო რუმინეს ეხა ეგრევე ჩვენ ეგ ის იყო ნოემბერში და ეგრევე იანვარში ჩვენ ჩეულებრივი 6 იმის 1000-ის თამაში იყო ის თამაში მოუგეთ გაბრაზებულებო მაგის მაგ და მე რამოდენი მეჯერ ეხა ის პრეზიდენტი ვინც იყო მან თამაში მან ეთამაშა ეხა პრეზიდენტი ბოლოს ვინც იყო პეტრარკე მე გავახსენე 2013 წელი იყო თუ 12 წელი იყო ის ცოტა ისე გამომივიდა მაგრამ ნუ ნიშის მოგებასავიდა აა მე ვთხარი რომ გახსოვს მაშინ გახსოვს სოკოლერ ვად გამეთქი მაშინ აი მაშინ რომ მოუგეთ მაგრამ და გახსოვს სოკოლმა რა თქვა რომ ჩვენ იტალიას ვეწევით და თქვი კი მცირდება ეს უფრო თეორი ქვეყნებს და ერთ ქვეყნებს შორის ნუ ჩვენ ესე ვართ რომ ჩვენ ვცდილობთ რომ მაგათ დავეწოთ და მაგათი ცდილობენ რომ ზელანდიას დაეწოთ ბულშემატკივრის დასწრებაზე მინდა ვისაუბროთ ხშირად წამეკითხავს ხოთა შორის მე ასეთი ალბათ ბევრ სპენელსაც არაერთი ექსპერტის შეშფოთებული წერილი რაგბის პოპულარობის ერთგვარ ვარდნასთან დაკავშირებით იგივე ავსტრალიასა და სამხრეთ აფრიკაში თითქოს ხალხის სტადიონზე აღარ დადისო ისე როგორც ადრე დადიოდაო აშკარად ჩანს სტადიონზე დასების პრობლემა იგივე სუპერ რაგბიში სუპერ რაგბის თამაშების ძალიან დიდ
ბევრ მატჩებს უყურებთ და ხშირად გვინახავს რომ დასრება არ არის ესეთი. თქვენი აზრით რაშია აქ პრობლემა? მე არ მაქვს ახლა საუბარი საქართველოზე, ჯერ არ არის ჩვენთან სამწუხაროდ ეროვნული ჩემპიონატი იმ დონეზე რომ სტადიონი გაიფსოს. ნაკრების თამაშებს ხო სუიფსება, ამიტომ და ეხლა მე მგონი უფრო შეჩევითია რა ეს თამაშები, რაღაც თამაშებს არჩევენ, რომელიც საინტერესო უფრო მეტი დასწრება, ნაკლებ ეხლა ნაკლებ საინტერესო, როგორც ეხლა მანდაც ეხლა ზელანდიური მონდები გაფრინდა ბავშვის ხოგან არიხა. ავსტრალიაში კი ვარდება რაგბის პოპულარიზაცია, შედარებით მცირდება, ასე შეიძლება თქვას აფრიკაშიც იმის გამო რა ქვია ეგ რიგი პრობლემები შიდა იმაში რა ქვია რა და ავსტრალიაც ცდილობს რომ ყველა სპორტი ერთ დონეზე ქონდეს რა და რაღაც ხრივ ხა ავსტრალიური ფეხბურთი და რაგბი ლიგა შედარებით უფრო მეტი ხალხი არის დასწრებული მაგრამ მოპოვებული ვიდრე არის რაღაც თამაშებზე ხა მე მინახი ავსტრალიაში რომ მოედანი სასავსე რა შეჩევითია რა უფრო ყველა თამაშზე რაღაც კი ადრე უფრო ეს პოპულარული სპორტი იყო უფრო ხემ ეხლა ვერ გეტყვით ზუსტად რა შეესაბამება ზელანდია თან ზელანდია როგორი ქვეყანა იცით რომ აი ორჯერ ვნაყოფი მე ზელანდიაში და ნებისმიერ ბარში რო შეხვიდე შენ მოხუცებული ხალი რო დაუჯდე და ეხლა ისე გაგირჩევს თამაშს შეიძლება ჩვენ არ გავარჩიოთ ეს ლეგიონერები ბუდიში უკაცრავად ეხლა მიიღეს რაღაც ხრივ სუმიდის რა რაგბის ღია ისეთ სპორტი გახსნის სპორტია მახრი რა წესების შესვლა წესების რეგულირება წესების სუ ღია პროცესი მაგრამ და ეხლა კიდე ფავორიზებას აკეთებენ შეტევას რა ეთქობა მაგანაც ცოტა იმას რა ქვია რა ცოტა ითამაშა რომ ხალხი უფრო მეტი სანახაობრივი გახადონ შეიძლება მაგრამ შეტევას გაუკეთონ მეტი უპირატესობა ხო ლეგიონერებზე დავიწყეთ საუბარი. მილტონ ჰეიგმა ადრე განაცხადა რომ როცა ის საქართველოში ჩამოვიდა ორი ზელანდიელი მორაგბის დამატებას თხოვდნენ 9 და 10 ნომრების, მაგრამ მან უარით გაისტუმრა. ამ იდეის ავტორები თვითონ განაცხადა ეს ერთ-ერთ ინტერვიუში რომ ჯობია აქ აღიზარდონ. გჭირდება საერთოდ ლეგიონერი. მე წინა გადაცემაშიც მქონდა ამაზე საუბარი ბატონ მალხასთან. კოროშინაძესთან მან თქვა რომ ის ფული რაც უნდა გადაუხადოთ თქვა ლეგიონერში ობია რომ ჩაიდოს ქართული რაგბის პოპულარიზაცია როგორ აფასებთ როგორ ახალგაზრდულ ნაკრებში და ასევე ეროვნულ ნაკრებში ლეგიონერი გჭირდება ლეგიონერი ახლა როგორ არის ის აქ საერთოდ ახლა მაგას ორი მხარე აქვს რა ეხა ჩვენ რო დავუშვათ მაგრა გჭირდება შიდა ჩემპიონატის განვითარება რომ მეტი ფული ჩაიდოს მეტი მწვრთნელები ჩამოვიდნენ დავუშვათ კვალიფიციური და ხარისხიანი მერე მეტი მოთამაშეები ჩამოვიდნენ და მეტი მოთამაშე და დონე რო აიწევს მერე ეს ყველაფერი ურთიერთ ის არის რა ქვია და მან ჩვენი რაგბისთვის ძალიან სასარგებლოა მერე იქიდან გამომდინარე ეხლა რო თუ ხო დავუშვათ ვიღაცას ბებია ეყოლება თუ ბაბია აბა ქართველი მაორი იქნება მე შეიძლება რომ მაგ ეხა არ დაგვაზარალებს ეგ მაგრამ ეხა ესე რომ შენ რომ ჩამოიყანო აქ მოთამაშე და მომხესა მოქალაქეობა ფული 3 წელიწადი ელო და ეხა ნუ არ ვიცი რა ის მოთამაშე 3 წელიწადში ან ძალიან ცუდი მოთამაშე გახდება ანუ აბსოლუტურად აქ სხვა სპეციფიკა გვაქვს რაგბში ან გალოქსში სხვა არის ფეხბურთი დასაგებია. ისტორიული დასასრული ახალი ზელანდიის ნაკრებმა ტიტული მეექვსედ მოიგო თანაც ულამაზეს სტილში. რეკორდული რაოდენობის ლელოები ვიხილეთ ქულები ფინალში, ბევრ ამაზე მეტყველებს ზელანდიამ საჩემპიონო თამაში გაჩვენა და მათ ვერც ერთი გუნდი ვერ გაუმკლავდებოდა, რომ ხა რასაც თამაში აჩვენა ზელანდია, მართლა სხვა განზომილებაში არის. არერთი ექსპერტის შეფასებით ახალი ზელანდია, ზელანდიის კარგი გუნდები აქამდე სწორია, მაგრამ ეს თაობა რაღაც განსაკუთრებულ თაობად იქნა მიჩნეული. ეთანხმები? კი, ძალიან მაგარი დაბალანსებული გუნდი იყო.
შეკინება ხაზი 10 და უკვე 15 ძაა მაგარი დაბალანსებული მაგრამ სულ სულ სხვა დონეზე ძაა მაგარი მოთამაშეები ხა მაგარი გუნდებში თამაშობდნენ ხა ეს ბიჭები რა ამბობენ ბიჭი ხა პატარა ბიჭები უკვე იმ სუპერ რაკს თამაშობდნენ ხა ნუ მან ხო გითხარით ხა დღეს ზელანდიის გუნდები ერთი თავით ჯობნიან Australiei, Gundes, Africa, catastrofele, și se mi-a convenit. Angarișe, da, SBC-e, dar mai din etro, im Gundes, Arian, da, im Gundes, Eurobi, Arian, da, acum, magari, gamor, ce ulebi, da, magari, da, bi tamașe. Da, progresul, mumate, nela. Am scorut de asta spus mi-o chlop, de ce unii gadațema ta ciclit, zbir pasul radio, am spune lepo, este co bolu gadațema, mițunii Lisa Cartoloși, gamartul, lipsoplius, ahalgazduli campionat de sadmi, de ce unii bolu gadațemi stumari, ahalgazduli nagrebi, stavari, mițunii Ilie Maisuradze, romlis ta osnobi, de ce unii nagreba, meored, moahirha, elita și darcena, mițunii ragbis, ahalgazduli ragbis, elita și darcena, ce unii nagrebi, analogiul turnizei, rogoriți, ce ne-am gândit, m-am cel si asparize, Șotlandia și dacă mi-l ridic, metem, ahal gazdul lipsa plus arac, bo campionati, Didi Madloba, Ilija Madloba, Didi Madloba, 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 Penusmet gadasemas, rugby guertianeps, ahagela shutanertat, gadasemis mhardam cheria, soprio rugby's otslamdelta championatis oficialuri partneri TBC Banki.